ბრწყინვალე შვიდეულის სამშაბათს მართლმადიდებლური ეკლესია ივერიის ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ხატის დღესასწაულს აღნიშნავს. პორტაიტის, ანუ ივერიის ღვთისმშობლის სასწაულთმოქმედი ხატის მადლით მრავალი სასწაული აღესრულება. ზეციური ნათლით შემოსილმა ღვთისმშობელმა ღირს გაბრიელს, რომელიც თავისი სენაკის სიმაღლიდან ჭვრეტდა ზღვით მობრძანებულ პატიოსან ხატს ღვთის დედისას, უთხრა: „აუწყე წინამძღვარსა და ძმებს, რომ ნებავს მივანიჭომათ ჩემი ხატი შემწე და მფარველად.“ ბერებმა სიხარულით მიიღეს ხატი, ვითარცა თავად ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი და იქვე სამლოცველო აუგეს. იმ ადგილას კი, სადაც წმინდა გაბრიელმა ხატი გამოასვენა, ამოსჩქეფა საკვირველთ მოქმედმა წყარომ, რომელიც დღემდე მოედინება და ყოველგვარ ხორციელდა სულიერ სნეულებათა მკურნალია. ეს ამბავი ბრწყინვალე შვიდეულის სამშაბათს მოხდა.